Ritmo della fiamma in crema, sacco di sbombardi in sorta, non si prende le servizie altre, non si andare in sorta. Rugormua, strulia d'ugrano, da fare მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია გადაცემა წითელი ზონა. რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობრივი პროგრამა. ეკუმენიზმი. პირველად ამ სიტყვას პირადად მე მაშინ მივაქცია ყურადღება, როდესაც 80-იან წლებში ერთ საერთაშორისო კინოფესტივალზე ჩავედი, მონაწილეობა მივიღე და მივაქცია ყურადღება, რომ არსებობს ეკუმენური ჟიური. ანუ ქრისტიან კინემატოგრაფისტთა ჟიური და ეს ჟიური ყველა კინოფესტივალზე, ყველა დიდ კინოფესტივალზე მუშაობს. ეკუმენურ ჟიურიში მონაწილეობენ და ძალიან აქტიურობენ კათოლიკები, პროტესტანტები, სხვათა შორის რუსი მართლმადიდებლებიც, ქართველები არა. და მაშინ მე და ჩემს კოლეგებს დაგვებადა ასეთი იდეა, რომ 90-იან წლების დასაწყისში დაგვებადა იდეა, რომ თბილისში დაგვეხსნა და დაგვეწყო მუშაობა კინოფესტივალზე, რომელსაც ეკუმენური კინოფესტივალი, ეკუმენური ფილმების კინოფესტივალი ერქმეოდა. ძალიან ბევრმა მხარი აგვიბა მაშინ, სხვათაშორის ეკლესიიდანაც, უბრალოდ შემდეგ საქართველოში სამოქალაქო ომი დაიწყო და ამისთვის აღარავის ეცალა. გავიდა კიდევ რამდენიმე წელი და ეკუმენიზმი ლამის ბოროტებად გამოცხადდა ჩვენს ქვეყანაში. რა არის ეს სიტყვა, რას ნიშნავს და რა არის ეკუმენიზმი? ამ თემაზე ვისაუბრებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში, ჩემი აზრით ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად. ეს არის ევანგელისტურ-ბაპტისტური, საქართველოს ევანგელისტურ-ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი ქალბატონი რუსუდან გოცირიძე. ის თავის პოზიციას გამოხატავს ეკუმენიზმის მიმართ. ხოლო გადაცემა დასრულდება დიდი დანიელი რეჟისორის კარლ თეოდორ დრეიერის ფილმით „სიტყვა“. დრეიერმა ეს ფილმი 1955 წელს გადაიღო, ფილმი მიუძღვნა რელიგიურ შეუწყნარებლობას, მიუხედავად იმისა, რომ თავად დრეიერი მორწმუნე ადამიანი იყო. მაშასე ეთერშია გადაცემა „წითელი ზონა“. Обмерщение извращает западное христианство. Все больше и больше новшеств вводятся в богослужение. Отступление от апостольского предания постоянно увеличивается. Женщины – священницы. Женщины за богослужением. Разведчицы превращают литургию в чувственное театральное представление, напоминающее неоязыческие обряды. Светская музыка и светские обычаи преобладают. Элементы туземных культур уничтожают духовность христианского богослужения. Дехристианизация Запада, трагическое крушение западного человека и потеря надежды. Чувства возбуждаются и оскверняются, тогда как следует их успокаивать и освящать. Западное христианство, так называемые римокатолики,
во главе с папой, властелином Ватикана, в XI веке своими ересями отсекли себя от единой и единственной церкви, Святой Православной Церкви. Соплио глобализаторების მიზანია ყველა ეროვნული და რელიგიური განსხვავების მოსპობა. Კაცობრიობის ხელოვნური ერთიანობის მიღწევა ერთიანი მსოფლიო სახელმწიფოს შექმნის გზით. Რომელშიც ყველასათვის საერთო რელიგია ანტიქრისტეს რელიგია იქნება. Სწორედ ამას ემსახურება ეკუმენიზმი. ჭეშმარიტების თანამედროვე პირველი მტერი. დაჭრილმა მზემ კიდევ ერთხელ იფეთქა საქართველოს ცაზე. 1997 წლის 20 მაისს საქართველოს ეკლესია პირველი გამოვიდა ეკუმენისტური ორგანიზაციებიდან. ხოლო 1998 წლის 8 ოქტომბერს მოახდინა ეკუმენიზმის ეგიდით მწვალებლებთან დადებული ზემოაღნიშნული შეთანხმებების ანულირება. Синодалური განჩინებებით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დოგმატურსა და კანონიკურ დონეებზე განიწმინდა ყოველგვარი მწიკვლისა და ნაოჭბრძლვისაგან და არის წმინდა და უბიძო. Ორდიალ ერეისუს ქრისტოს ამენ. აიმენ ორჰეგინესე სურგიეცეს ამენ. იეგესე არქაში კიდევ ერთხელ მოგესალმებით საქართველოს ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი ქალბატონი რუსუდან გოცილიძე არის ჩვენი სტუმარი და უკვე მაყურებლის სახელით მინდა მადლობა გითხრათ ძალიან რთულ თემაზე რომ დაგვთანხმდით და ხართ ჩვენი სტუმარი გადაცემის ამ რთულ თემაზე სასაუბროთ იმიტომ რომ არ ამგონია რომ ყველა დაგვთანხმებული ყო ეკუმენიზმის მიმართ დამოკიდებულება არის მაინც რაღაცა სრულიად განსაკუთრებული ადამიანებმა არ იციან რას ნიშნავს ეს სიტყვა მაგრამ რაღაცა ცუდი გონიათ ხო შეიძლება ასე სალანძღავი სიტყვა გონიათ თუმცა ეს სიტყვა არ იყო სალანძღავი საქართველოსშიც ჯერ კიდევ ნუ თქვათ 20-25 წლის წინ მერე აუხსნათ მაყურებელს რა შეიცვალა ხო პირველი კითხვა ასეთი არის მოდი იქნებ თქვენ თვითონაც აგვიხსნათ რა გულისხმობენ უფრო მეტად ეკუმენიზმში და აქედან ვთქვათ რატო გონია ბევრს ეს რაღაცა სალანძღავი სიტყვა უპირველეს ყოვლისა თქვენ მადლობა მოწვევისათვის და მადლობა რომ ამ თემას მიუძღვენით გადაცემა ამიტომ რაც მეტი თქმება, მით უფრო ნაკლებ საშიში იქნება ეს სიტყვა და მით მეტად შემოეძარცვება ეს ბნელი ჩრდილები ამ სიტყვას. ეკუმენიზმი თავისთავად არის
ალბათ ქრისტიანობის ყველაზე საუკეთესო ვერსია. Და ის ადამიანები, ვინაც საფუძველი ჩაუყარეს მეოცე საუკუნეში ეკუმენურ მოძრაობას, ეს არ იყო ის რაღაც, რაც მაშინ მოიგონეს, ეს არის ის, რაზეც თავად უფალი ლოცულობდა. თავად ქრისტიანობა დგას. ქრისტიანობა დგას. ქრისტეს უკანასკნელი ლოცვა არის, რომ ისინი იყვნენ ერთნი. ეს აშინებს ზუსტად საზოგადოებას. ერთნი, ერთობა და ერთნაირობა, რომ სხვადასხვა არის, ამის გარჩევას თუ მივხვდებით, მაშინ აღარ იქნება ეს საშიში. ვერ წარმომიდგენია ვერანაირი დინამიკაში, ვერანაირ დროში, რომ ასეთი მრავალფეროვნება ეკლესიებისა ოდესმე იქცეს ერთნაირად. მაგრამ ერთობა, ეს არის უძვირფასესი ქრისტიანული ფასეულობა. Атара бавшобо, санам თქვენთან ვარ, ასეთებად რჩებით. მონატრება გექნებათ ჩემი, მაგრამ როგორც ებრაელებს ვუთხარი, სადაც მე მივდივარ, იქ ვერ წამოხვალთ. გააძლევთ თქვენ ახალ ცნებას, რათა გიყვარდეთ ერთმანეთი და როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ, ასევე გიყვარდეთ ერთმანეთი. იმით გიცნობთ ყველას, რომ ჩემი მოწაფეები ხართ, თუ გექნებათ ერთმანეთის სიყვარული. გმერთო, თუ კი არ ვიცით გზანი შენი, მაშ როგორ უნდა მიუყვეთ მას? მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და ცხოვრება. და ჩემს მშვიდობას გადმოგცემთ თქვენ. დაენუმიეცემა თქვენი გული შფოთვას. შეისმინეთ ის, რაც გითხარით. ტოვებთ, მაგრამ მე თქვენთან ვრჩები. მამისებრი სიყვარულით მიყვარხართ და ჩემს გულში რჩებით. თუ კი ჩემს ცნებებს შეინახავთ, ჩემს სიყვარულს განამტკიცებთ, რადგან მე შევინახე ცნებანი მამა ჩემისა და მის სიყვარულს უერთგულე. და როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ, ასევე გიყვარდეთ ერთმანეთი. შეუძლებელია სიყვარული ამაზე დიდი, როცა კაცი თავის სიცოცხლეს მეგობრებს ანდობს. ჩვენ ვიმეგობრებთ, თუ კი თქვენ აღასრულებთ ჩემს ცნებებს. ერთობასა და ერთნაირობას შორის განსხვავება უნდა თქვათ, ზუსტად. რაგანსულა ვიგძნოთ რა. ყოველას გონია, რომ ეკუმენიზმი არის ყველაფრის ერთ ეკლესიად გადაქცევა. ერთი რომის პაპი ეყოლება, მიუხედავად იმისა, რომ რომის პაპი საერთოდ არ მონაწილეობს, ვთქვათ, მსოფლიო ეკლესიათა საბჭოში, მაგრამ ეკუმენურ მოძრაობაში ძალიან აქტიურად არის კათოლიკური ეკლესია ჩართული. ყოველას გონია, რომ რაღაც ინსტიტუციონალურ ერთიანობაზე ალაპარაკი, ლიტურგიულ ერთიანობაზე ალაპარაკი. საერთო ლოცვა. Ну, საერთო ლოცვა ხომ არის? საერთო ლოცვა არ ნიშნავს ლიტურგიულ ერთიანობას. ლიტურგიულ ერთიანობას ნიშნავს, იმას ნიშნავს, რომ ყველა ერთნაირად გადაიხდის, ვთქვათ, ამ ლოცვას. ყველა ერთნაირად მონა ათლავს, ყველა ერთნაირად ეზიარება, ერთნაირობაზეა. დიახ, ზუსტად ეს შიში და უკაცრად გაგაწყვეტინებთ. იქნებ გავიაზროთ, ასე ვთქვათ, როდის დაიწყო ეს მოძრაობა? მე მაინც მგონია, რომ რაღაც ისტორიული, სოციალური საფუძვლები ამას ჰქონდა. 1910 წელს რამდენადაც მახსოვს, ხო? ედინბურგის კონფერენციაზე. სადა? ედინბურგის კონფერენციაზე. The World Missionary Conference took place here in the Assembly Hall. 1910 წლის ივნისში კონფერენცია ამ შენობაში გაიმართა, რომელიც ადრე შოტლანდიის გაერთიანებულ თავისუფალ ეკლესიას წარმოადგენდა. მათ უნდათ, რომ კონფერენციას დასავლეთის ქრისტიანობის ყურადღება იმ დროის ყველაზე მნიშვნელოვანი მისიონერული პრობლემის გამოვლენისა და ამ პრობლემების გადაწყვეტისკენ მიეპყრო. სამყაროს ევანგელიზება. უდავო იყო, რომ სამყარო ქრისტიანული ხდებოდა. 1910 წელმა დააჩქარა მისიის მოძრაობის შედეგებამდე მისვლა. ეს თაობა სამყაროს ევანგელიზაციას უნდა მოსწრებოდა. ქალები მისიაში. მე ვფიქრობ, ქალებთან მიმართებაში ამბივალენტური დამოკიდებულება ყოველთვის იყო. დიდი ხანი არც ეს შეიცვალა. მოთხოვნა უფრო კაცებზე იყო. მე-19 საუკუნის დასაწყისიდან მოყოლებული მე-20 საუკუნის ჩათვლით მისიონერულ საქმიანობას მეტწილად ქალები ეწეოდნენ. შესაძლებელია ამის მიზეზი იყოს ის, რომ თავგადასავლების მოყვარული ქალებისთვის საშინაო ფრონტზე ნაკლები შესაძლებლობები არსებობდა. თუ კი გმირობა და გამოწვევებთან შეჭიდება გინდოდა, ან უბრალოდ მზადიყავი აქტიური სახე მიგეც ამ ყველაფრისთვის, მისიონერული საქმიანობა შესანიშნავ შესაძლებლობას წარმოადგენდა. ეს არის პირველი მსოფლიო ომის წინ, როდესაც
ძალიან სერიოზული კრიზისია მთელ მსოფლიოში და საშიშროება დაპირისპირების სისხლისღვრის, ახალი სისხლისღვრის შეიძლება ასე ითქვას. ანუ ეს ადამიანები, ვინც ამაზე ფიქრი დაიწყო და იქნებ გვითხრათ ვინ იყვნენ ისინი. და ესენი იყვნენ მშვიდობის ყოფილები. მშვიდობის ყოფილები ძირითადად ამ ადამიანებმა, ვინაც ედინბურგის კონფერენციის იდეას ჩაუყარა ამ საფუძველი და ორგანიზებას გაუწია. ძირითადად ეს იყო პროტესტანტული ეკლესიების ინიციირებით გაკეთებ ევროპაში ევროპის პროტესტანტული ეკლესიებისა, რომლებმაც რომელთა მთავარი მისია იყო რაღაცნაირად შეჯერებულიყვნენ სამისიონერო მოღვაწეობაზე და იმ ქვეყნებში გასვლაზე, რომლებიც იყვნენ არაქრისტიანული ეკლესიები, სადაც საერთოდ არ იყო ნაქადაგები ქრისტიანობა. ასე რომ მე სამწუხაროდ ვერ გეტყვით, რომ რამდენად მშვიდობის და რამდენად სოციალური მდგომარეობის გამო იყვნენ ისინი გაერთიანებულები, მაგრამ მოგვიანებით უკვე, როდესაც ლაპარაკია მსოფლიო ეკლესიათა საბჭოზე, რომელიც 58 წელს შეიქმნა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. To a desperate world, the first assembly of the world's Protestant churches in Amsterdam brings new Amsterdam-ში მსოფლიო პროტესტანტული ეკლესიების პირველ ასამბლეას იმედგაცრუებული კაცობრიობისთვის ახალი იმედი მოაქვს. სამყაროს ისტორიაში უდიდესი კრიზისის პერიოდში 40 ქვეყნიდან 1000 დელეგატი შეიკრიბა. მათ სურდა ამტკიცონ, რომ ქრისტიანთა შორის რწმენის გამყარება ერთადერთი პასუხია ადამიანთა უგუნურობაზე. ეკლესიის შეგონება იშვიათად ყოფილა იმაზე აუცილებელი, ვიდრე დღეს. დღეს, როგორც არასდროს, სრულიად საქრისტიანო შეერთებული ძალისხმევით დადგა მსოფლიო ხალხთა შორის რწმენის გამტკიცების საჭიროება. როგორც სულიერი მამები ხადაგებენ, კაცობრიობა იდეოლოგიათა ომში გაეხვია. ომში, რომელიც მხოლოდ მორალურმა სიმყარემ შეიძლება შეაჩეროს. ამსტერდამის კათედრალიდან მზერა ბერლინისკენ იყო მიპყრობილი, რომელიც დღეს საცდელ ნიადაგად ქცეულა. გერმანიის დედაქალაქის ნანგრევებში აღმოსავლეთი არაფრად აგდებს დასავლეთს. ეს ადგილი პოლიტიკურ თამაშებშია ჩათრეული, რომლის შესაძლო შედეგებსაც ცოტანი განსჭრეტენ. ქალაქს ორი სახის ფულადი მიმოქცევა. ორი საკვებზე ზრუნვის ადმინისტრაცია, ორი პოლიციის სამმართველო აქვს. ბერლინი დღეს ორ ქალაქს წარმოადგენს. ამ კონფლიქტების არეალში მოქცეული გერმანელები ომის შედეგებს სრულად ზღავენ. დღეს საბჭოთა ბლოკადიდან 3 თვის თავზე ბერლინის ინდუსტრია დაეცა. უმუშევრობა მატულობს, ხალხის უკმაყოფილება იზრდება, ხელახლა წამოიწყეს საუბრები ომზე. ეს უკვე არის ზუსტად იმ მარცხის გამო, რომელიც განიცადა ზოგადად საქრისტიანო მეორე მსოფლიო ომის დროს. ასეთი ეს იყო მარცხი, ხო? მარცხი იყო, რა თქმა უნდა, მარცხი იყო, რადგან ქრისტიანობა ვერ დადგა თავისი მოწოდების სიმაღლეზე, რომ ფაშიზმის წინააღმდეგ ეთქვა რამე, რომ კომუნიზმის წინააღმდეგ რომ დღესაც არ უთქვავს, ეს კიდევ მეორე მარცხი არის და ამას კიდევ ველოდები, რომ როდესმე საქრისტიანო და 58 წელს, როცა სოფლიო ეკლესიათა საბჭოში იქნა, კათოლიკები არ მონაწილეობდნენ რამდენადაც ვიციყო ამ საბჭოში და ძალიან ბევრი ადანაშაულებდა სწორედ ვატიკანს იმაში, რომ მათ არ გამოხატეს აქტიური პოზიცია იმის მიმართ, რაც ხდებოდა გერმანიაში, თუნდაც იტალიაშიც მუსოლინის. წლის დასასრულს საეკლესიო წრეებში მნიშვნელოვანი მოვლენები ვითარდება. პაპი იოანე 23 აკეთებს საჯარო განცხადებას ეკუმენისტური საბჭოს 1962 წელს შეკრების თაობაზე. 93 წლის განმავლობაში ეს იქნება პირველი მსგავსი შეკრება. პროტესტანტული ეკლესიის წარმომადგენლები დამკვირვებლების როლში მოგვევლინებიან. დიდი ენთუზიაზმით ეკიდებიან საბჭოთა საკითხს ეკლესიასთა ისტორიკოსები. პაპი იოანე ოფიციალურ განცხადებაში დაკარგულ, დაეჭვებულ და მშფოთვარე სამყაროს მიმართავს და სამხედრო კონფლიქტების შესახებ შეახსენებს მას. საბჭო კეთილი ელჩის როლს შეასრულებს და მშვიდობისკენ მოუწოდებს მსოფლიოს. რა
რა ვიცით ჩვენ ამის შესახებ, ეს მართლა ასე იყო თუ მითი არის ეს და თუ იყვნენ თქვა ჩვენ ამ თემას სხვა შორის ერთხელ განაცემა მიუძღვენით, ბატონ მერაბ ღაღანიძე იყო ამ განაცემის სტუმარი და მერაბმა გვითხრა, რომ ეს არის მოგონილი მითი, რომ თითქოს ვატიკანი არ აქტიურობდა ამ დროს, ჯერთი ყველაფერი გერმანიაში ხდებოდა, ხო, უფრო მეტად და არ ვარ გამოხატა პოზიცია. და როგორ იქცეოდა ქრისტიანობა მეორე მსოფლიო ომის დროს? მეორე მსოფლიო ომის დროს ქრისტიანობის სიჩუმე და მხოლოდ რამოდენიმე მოწამის დონეზე ხდებოდა, ვთქვათ, ქრისტიანობის შეწინააღმდეგება ფაშიზმთან და როგორ ხსნით? შეიძლება ეს არის კომუნიზმის შიშიც. შეიძლება ერთ-ერთი შიში ყოფილიყო კომუნიზმის, იმიტომ რომ ის კიდევ მეორე საშინელება იყო და იმის ბურჩხულის ხატი კიდევ სხვანაირად იქნებოდა და ჩვენ გვესმის, რას ნიშნავს, როდესაც შორიდან რაღაცა მტერს დაგიხატავენ, როგორ შეიძლება იულად შეურიგდე ახლო მყოფ მტერს და ახლო არსებულ ბურჩხულს იმისათვის, რომ შორი არ და მაგრამ იქ როხარ ძნელი არის ამ იქ როხარ ძნელი ასე შორიდან დაინახო ყველაფერი და მითუმეტეს ეხა ფაშიზმი ასეთი საშინელებად არ ჩანდა იმ ყოველდღიურობაში, როდესაც მითუმეტეს არ იყავი, არც ებრაელი იყავი და And what of the souls of the German Catholics? They were also part of the Pope's flock. რაბედი უნდა წეოდათ გერმანელი კათოლიკეების სულებს, ისინიც პაპის ფარის ნაწილს შეადგენდნენ. ეკლესიამ 2 მილიარდია, წერს გერმანელი მწერალი. თითოეულ ჩვენგან საკუთარი გზა აქვს, მარტოსულისა და გარიყურის გზა. Yet there was an excommunication during the war, and the subject of it was no less ომის დროს ეკლესიიდან განკვეთაც ხდებოდა საქმე, არც მეტი არც ნაკლები ბელგიელ ფაშისტ ლეო დეგრელს ეხებოდა. ისსის წევრი და ფანატიკოსი ნაცისტი იყო. დეგრელმა ბელგიური ეკლესიის წესები დაარღვია. წირვის დროს აუცილებელი გახდა უნიფორმის წარება. ამით მან შეურაცხყოფა მიაყენა მღვდლებს. ნაცისტებს თითიც არ გაუძლევიათ მისი ექსკომუნიკაციის შესაჩერებლად. მათ კათოლიკე მოსახლეობის განაწყენება არ სურდათ. შესაძლოა სინამდვილეში პაპს მეტი გავლენა ჰქონდა ვიდრე ეგონა. Not all the arguments for the Pope to defend the Jews came from outside the Vatican. In an internal memo in 1943, Papes Mier ebraelebis datsvis sakmeshi qola argumenti Vatikanis garedan rodi modioda. Arkiepiskoposi Domenico Taldini tsers. Ebraelta sakitxi katsobriobis sakitxia, qolobebis samartis, shemtsmareblobisa da katsobriobis tsnebebtan tsinaagmdegobashi modis. Katolikur eklesias qola mizezi aks rom sakmeshi chaerios. Taldini gansakutrebit Slovaketis gamoghelavda, seidanats ebraelta 3/4 ikna deportirebuli. 3/4 of whose Jews had been deported. ძალიან მნიშვნელოვანი ციტატა არის ლუთერელი ღვთისმსახურისა, რომ როდესაც მოადგნენ პროპკავშირებს, მე არ ვიყავი პროპკავშირელი, ხმა არა მოვე, მიადგნენ ებრაელებს, არა მოვე, იმიტომ რომ ებრაელი არ ვიყავი და მიადგნენ კათოლიკებს და როდესაც მე მომადგნენ, მაშინ აღარავინ იყო რომ ხმა ამოეღო და მე მგონი აი ამ ხმის ამოღების ერთ-ერთი ამოძახილი იყო 58 წლის მსოფლიო ეკლესიათა საბჭო. ყოველ შემთხვევაში აი ბაპტისტური ეკლესიის სივრცეშიც სწორედ მეორე მსოფლიო ომის მერე შეიქმნა ევროპის ბაპტისტთა გაერთიანებ ორგანიზებული ოჯახი. როგორც იცით, ბაპტისტურ ეკლესიას არ აქვს, ყველა ადგილობრივი ეკლესია არის დამოუკიდებელი ავტოკეფალური ეკლესია და ეს ერთიანობა იყო სწორედ ამის გამო, რომ კიდევ ერთხელ არ მოგვეცაროს ხელი რომელიმე ასეთი გლობალური ბოროტების წინაშე და არ დავრჩეთ ისეთივე დამარცხებულები, როგორც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ აღმოჩნდით და სწორედ ასეთი რაღაცა ბევრი რამ შეიქმნა ხო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, სწორედ აი ამის გამო, რომ ვიყოთ ფხიზლად, რომ არაფერი გაგვიძროს თითებს შორის. და რატომ არ მიიღო მონაწილეობა ვატიკანმა? ხო, რაც შეეხება ვატიკანის, საქმე ის არის, რომ ვატიკანი ნამდვილად მონაწილეობდა, არაოფიციალ, არ გაწევრიანებულა, მაგრამ დღევანდელ დღემდეც კი ყველა კომიტეტები არსებობს შიგნით, როგორც მსოფლიო ეკლესიათა საბჭოში, ისევე მის ერთ-ერთ ქვეგანაყოფში, რომელიც არის ევროპის ეკლესიათა კონფერენცია, ეგრეთ წოდებული კეკი. აქ ყველა დონეზე ძალიან აქტიურად არიან ჩართულები კათოლიკური ეკლესია, მაგრამ ერთის მხრივ სიფრთხილით მოეკიდა კათოლიკური ეკლესია ამ გაერთიანებას. ისევ და ისევ ერთნაირობის შიშის გამო. ვერ გეტყვით. მე არ ვარ ამ თემის ექსპერტი და შესაბამისად ვერც კათოლიკური ეკლესიის სახელით ვიტყვი რამეს.
თუმცაღა ის რომ ისინი აქტიურად არიან ჩართულები, შეიძლება ვთქვათ, რომ ამის გამო შეიძლება ვთქვათ, რომ სწორედ იდეას, ერთად დგომის იდეას ისინი მხარს უჭერენ და კვალიტეტი. ქავტონოს და ეკუმენიზმი და პანეკუმენიზმი. მოდით ახლა ვთქვათ, რა განსხვავება არის და პანეკუმენიზმის მომხრეები ვინ არიან და თუ აქვს წარმატება ამ მოძრაობას. ეს ახლა ამ წუთას ვახსენე ევროპის ეკუმენური ოჯახი. განსაკუთრებით ევროპის ეკუმენურ ოჯახში დაიბადა ეს იდეა და ეს საკითხი დადგა, რომ თანაცხოვრება და ჰარმონიულად ერთად ყოფნა არა მხოლოდ ქრისტიანულ დენომინაციებს შორის არის მნიშვნელოვანი, არამედ არაქრისტიანულ თემებთანაც და განსაკუთრებით ხაზგასმით აღინიშნება იუდაურ და მუსლიმურ თემთან ურთიერთობა. ასე რომ ის ეკუმენური ურთიერთობა, რომელიც საქართველოსშიც არის, რომელიც დაახლოებით 20 წლის აი ეს ფორმა რაც არის, ხო? რა თქმა უნდა, უფრო ხანგრძლივი ისტორია არსებობს ეკუმენური ურთიერთობებისა საქართველოში, მაგრამ აი ესეთი პანეკუმენური ჩართულობა სწორედ აი ევროპული ეკუმენური ოჯახის ინიციატივის გამოძახილია, რომ ამ ერთიანობაში არა ვართ გაერთიანებულები მხოლოდ ქრისტიანული დენომინაციები, ბაპტისტები, კათოლიკები, მართლმადიდებლები არ არიან ამ ერთიანობაში სამწუხაროდ. არამედ ამ ერთიანობაში არიან მუსლიმური თემიც, იუდაური თემიც და სხვა არაქრისტიანული რელიგიებიც. აი ამ ერთობაზე ალბათ. მითუმეტეს, როდესაც რაღაც უკვე 70-იან წლებში განსაკუთრებით აშკარა არის ეს დაპირისპირება მუსულმანებსა და ქრისტიანებს შორის. ხო, ევროპაში ეს პრობლემა არის ევროპისათვის და ემიგრაციის პრობლემა, ანუ მე ისევ ვთვლი, რომ აქ რაღაც სოციალური საფუძვლებიც უნდა ეძებოთ, ქვეყანა უნდა მოეწყოს ხალხმა, ერთად უნდა იცხოვროს. პრეზიდენტი ეიზენჰაუერი გაეროს გენერალური ასამბლეის წინაშე წარდგება. ეს არის მისი პირველი გამოსვლა 5 წლის წინ გაეროსთვის წარდგენილი ატომების მშვიდობისათვის გეგმის შემდეგ. დღეს ის შუა აზიის კრიზისთან დაკავშირებით ისაუბრებს. პრეზიდენტს აქვს 6 პუნქტიანი გეგმა, რომელიც მოიცავს გაეროს პირდაპირი მოქმედების და მასობრივი ეკონომიური განვითარების პროგრამას. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ ეს ასამბლეა გაითვალისწინებს, თუ როგორ შეიძლება ლიბანის ერთიანობისა და დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა, ანუ იმას, თუ როგორ უნდა შეინარჩუნოს ლიბანელმა ხალხმა საკუთარი პოლიტიკური ბედის წარმართვის შესაძლებლობა. მეორე სასწრაფო პრობლემას იორდანია წარმოადგენს. თუ კი იორდანიაში სათანადო ღონისძიებებს არ გავატარებთ, საფრთხის მომცველი კრიზისიც არ დააყოვნებს. ირიბი აგრესიის მეთოდმა, რომელიც იორდანიის მიმართ ხორციელდება, შესაძლოა ქვეყანა კონფლიქტურ მდგომარეობამდე მიიყვანოს. ინდივიდუალური ერების სამყარო არ უნდა მოექცეს ცალკეული ძალაუფლების მქონე სუბიექტების ან ასეთი ჯგუფების ზეგავლენის ქვეშ. ეს სამყარო არ უნდა დაექვემდებაროს ვინმეს იდეოლოგიას. გთხოვთ მერწმუნეთ, რომ ერთი ძალაუფლების მიერ მსოფლიოზე ბატონობა აუსრულებელი ოცნებაა. ჩვენ უნდა შევიმუშაოთ ახალი ინიციატივები მშვიდობის უზრუნველსაყოფად, რომელიც დამყარებული იქნება შეიარაღების ეფექტურ გამოყენებაზე, ეკონომიკის წინსვლასა და ყველა ხალხის მიერ საკუთარი მთავრობის არჩევის თავისუფლებაზე. საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანი არის ალბათ და დრო აი ხა დღესაც რაც დრო გადის უფრო მნიშვნელოვანი ხდება. ორი ალტერნატივა არსებობს. ან უნდა გახდეს საზოგადოება მონო რელიგიური, მონოეთნიკური და ასეთი რაღაც სტერილურად ერთნაირი და ასეთი რამე არ არსებობს ბუნებაში და ამისათვის რომ იბრძოლო უნდა გამოიყენო ისეთი მეთოდები, რასაც იყენებდა ფაშიზმი, რატომაც ისევ ფაშიზმს უბრუნდებით ამ შემთხვევაში. ან უნდა მეორე ალტერნატივა არის, რომ გაიცნო ეს მრავალფეროვნება და ჰარმონიული თანაცხოვრებისკენ ესტრაფო. მე მგონი ძალიან მარტივი არის ამ ორ შორის არჩევნის გაკეთება. არჩევნის გაკეთება არ არის ძნელი, მაგრამ აი ეს მრავალფეროვანი თანაცხოვრება არის ძნელი. თუ არ არის ძნელი? ძნელია. ეს არ არის, რომ ერთხელ გადაწყვეტავ, რომ ჩვენ ვიქნებით ტოლერანტულები, გადაწყვეტ, რომ ჩვენ ვაფასებთ ყველა იმ მრავალფეროვნებას, რომელიც გვაქვს და ყველაფერი მე იქნება კარგად. ეს არის ყოველდღიური, ისევე როგორც ქრისტიანობა, ეს არ არის ერთი გადაწყვეტილება, ეს არის ყოველ სამუშაო, ყოველდღიური სამუშაო. პავლე მოციქური ამბობს, რომ ყოველ დილას ვიწყებ თავიდან, ვივიწყებ რაც იყო უკან და ვიხედები წინ. ასეთი უნდა იყოს ყველა ნებისმიერი პროცესი.
და ეს არც ეს არის მარტივი. ეს კიდევ უფრო ამძიმებს სიტუაციას, ხომ ყველა დღეს ახალი ფურცლიდან აიწყებს და ახლა თუ ნახვდებოდე რა ხდება, ვინ სად არის, როგორ არის და რამდენი არის. და ევროპას მართლა ძალიან უჭირს ახლა ამ ხელა მიგრაციის ფონზე და თან ეს ჯგუფები ჩადიან და ძალიან უჭირთ ინტეგრირება და უბნები ცხოვრობენ, ერთი ირანი ცხოვრობს, ვთქვათ, ერთ გერმანულ ქალაქში, დიდ ქალაქში, ხო, სადღაც ერთი თურქეთი ცხოვრობს და რომლებიც არც ენას ლაპარაკობენ და შეიძლება, რა ქვია, ისეთივე სასტიკიმებით უსწორდებიან ერთმანეთს, როგორც შიგნით გადაწყვეტენ და არანაირად არ თვლიან, რომ იმ ქვეყნის კანონმდებლობაში არიან. ეს რთულია, ძალიან რთულია. 120,000 Muslims live in Cologne today. That's more than 20,000 მუსლიმი ცხოვრობს, რაც 10-ში ერთზე მეტ მოქალაქეს ნიშნავს. მაგრამ აბა, გადახედეთ სივრცის მოხაზულობას. აქ ვერც ერთ მინარეთს ან გუმბათს ვერ დაინახავთ. მართალია, ლოცვების ხმა კიონში კარგად არის მის, მაგრამ ყოველ პარასკევს ასობით მორწმუნე აღავლენს ლოცვას. თურქის საზოგადოება სალოცავად აქეთ მოემართება. ეს ძველი ფარმაცევტული ქარხანაა, მაგრამ ყველა მორწმუნეს ვერ იტევს. როდესაც განსაკუთრებული დღესასწაული აქვთ, თურქები იძულებულნი არიან დღესასწაული აქ, მანქანების სადგომზე აღნიშნონ. ისინი ლოცვის ამ ადგილას გაგრძელებას მომავალშიც აპირებენ, თუმცა არა მოცემულ შენობაში. მუსლიმების შენობის დანგრევას და უფრო დიდი მეჩეთის აშენებას გეგმავენ. ეს იქნება ტიპიური მეჩეთი. ახლა კადრში შენობის მოდელს ხედავთ. ძალიან מחარებს ეს ამბავი და სულ მოუთქმელად ველოდები, ამბობს ის. ახალი მეჩეთის მშენებლობა 30 მილიონ დოლარზე მეტი დაჭდება. საფასურის უმეტეს წილს თურქეთის მთავრობა დაფარავს. საქმეში გერმანიის ფინანსები არ დაიხარჯება, თუმცა პროექტი ჯერ ქალაქის მერიას უნდა დაემტკიცებინა და მან მერის სრული მხარდაჭერაც მოიპოვა. ეს პროექტი ძალიან მეამაყება, როგორც ქალაქის მერი პასუხს ვაგებ ადამიანების მეგობრულ და მშვიდობიან თანაცხოვრებაზე. გაესაუბრეთ ქალაქის მაცხოვრებლებს და დაინახავთ, რომ მოსახლეობის უმეტესობა პროექტს მხარს უჭერს. მე ვფიქრობ, თურქ ხალხს, რომელიც დიდი ხანია უკვე გერმანიაში ცხოვრობს, საკუთარი ეკლესიები, საკუთარი მეჩეთები უნდა ჰქონდეს. თუმცა საქმე ამ ხალხის გადასაწყვეტი რომ იყოს, მეჩეთის პროექტი მოდელის დაფიდანაც კი აორთქლდებოდა. ეს მემარჯვენე ორგანიზაცია პროკეოლნის საკვირაო შეხვედრაა. ისინი მეჩეთის წინააღმდეგ პროტესტების სერიას გეგმავენ. ქუჩაში აქამდეც გამოსულან, სადაც მათ მეჩეთის აშენების მომხრე აღელვებულმა მემარცხენე ორგანიზაციებმა შეუტიეს. მდგომარეობა იმდენად დაიძაბა, რომ პოლიციის გამოძახება გახდა საჭირო. The police had to be called in. და ამ დროს უნდა იაქტიუროს მასპინძელმა, ანუ მასპინძელმა უნდა იმუშაოს უფრო მეტი. ყველა ვარიანტი მასპინძელმა უნდა იმუშაოს და ან რა უნდა ქნას, ანუ საზღურები ჩაკეტოს და აღარ შემოუშვას და ამოისუნთქოს ვითომ, ან უნდა აი ამ ყოველდღიურობაში ჩაებას და რაღაცნაირად მოახერხოს ამათი ინტეგრირება და ამას უნდა ხელს უწყობდეს სწორედ ქრისტიანობა, თუ კი ქრისტიანულ ქვეყანაზეა და რა კი ქრისტიანულია ევროპა და ქრისტიანულ ქვეყნებზეა ლაპარაკი. ამას თუ აი ეს ეკუმენური ღიაობა არ შეუწყობს ხელს, ძალიან გართულდება, იმიტომ რომ რამდენად სეკულარულია ქვეყანა, მე მგონი მაინც არსებობს ეს კულტურული ქრისტიანული ცნობიერება და ამან უნდა შეუწყოს ხელი საზოგადოებას, რომ ეს ჯგუფები ჩაიხუტოს ან მათთან ერთად ჰარმონიულად ცხოვრება ისწავლოს. და თქვენ ამ აგრესიას, რომელიც არის ხოლმე, ვთქვათ, ემიგრანტების მიმართ, ან უცხოს მიმართ საერთოდ, როგორ ხსნით? არის ესეთი მოსაზრება, რომ როდესაც სოციალური ცხოვრების დონე ამაღლდება, ანუ როცა ადამიანები უკეთი ცხოვრობენ, მათ არ ექნებათ მატერიალური პრობლემები, ისინი აღარ იქნებიან ასეთი აგრესიულები და ქსენოფობიის პრობლემა მეტნაკლებად გადაწყდება. გავრცელებული მოსაზრება არის მარქსისტული. მეტნაკლები კარგი სიტყვა. რაც უფრო მეტად სოციალური მდგომარეობა ძიმეა და დაბალია, ამ ასეთ საკითხების მიმართ მეტად მგრძნობი არის ადამიანი. ერთ-ერთი სოციოლოგი, ქართული სოციოლოგი იმასაც კი ამბობდა, რომ საქართველოს კარგი ფეხბურთის გუნდიც რომ ყავდესო, კიდევ უფრო შემწყნარებლები ვიქნებოდით, იმიტომ რომ აი ეს ემოცია გამარჯვების, ერთიანობის,
სადღაც მაინც რეალიზდება და სუბლიმაცია მოხდება. სუბლიმაცია მოხდება და აღარ დაჭირდება ამ ხალხს მაგალითად ეკლესიის დასაცავად ქუჩაში გამოსვლა და სრულიად გაუაზრებლად ოღონდაც სადღაც ერთად იდგნენ და რაღაც ეს იგრძნონ რომ ეს იდენტობის სადღაც ხელშესახები გახადა. მოთხოვნა ის არის რომ უნდა შეიცვალოს ის კანონი რომელიც მიიღო პარლამენტმა. აი ეს არის ჩვენი მოთხოვნა. რომელიც არის ჩვენი სახელმწიფოსთვის დამანგრეველი და საზიანო. ბატონო? როგორ წერდებით? რა არტი მადრიდი ისააკი. და და გეხაწებით რა აი ჩემი мама მომალხაზე რა დაჭი გაშალეო აი კიდე აქ დაშალე ხარ ასე რომ რაღაც დონეზე ნამდვილად არის, მაგრამ სოციალური დონის ამაღლება ამ საკითხს ნამდვილად ვერ გადაჭრის. ეს კარგი რამ თქვით, ერთად იდგნენო. სხვა შორის ეს პოლიტიკური საკითხიც არის, იმიტომ რომ როცა ლაპარაკობთ ხოლმე წარსულზე, ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ ჩემს მეგობრებსაც ვთქვამთ, რომ სწორედ ეკლესიამ, მართლმადიდებელმა ეკლესიამ შესთავაზა ადამიანებს ის, რაც ვერ გააკეთა ხელისუფლებამ, ანუ ადამიანებს მისცა საშუალება ერთად ყოფნის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე არის, ხო? ადამიანები მიდიან ერთმანეთს ელაპარაკებიან, დრო გაყავთ ამ სიტყვის კარგი მნიშვნელობით, ან კომუნიკაცია ხდება, რაღაცას გრძნობენ თავიანთ თავს. თემის ნაწილად ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? აუცილებლად. და ეს ხელისუფლებას დაავიწყდაო, აი ბევრს უთქვამს ჩემთვის, რომ ადამიანებმა ეს უნდა იგრძნონ, მით უმეტეს, როცა მძიმე არის სოციალური ოფა არის ძალიან მძიმე და ადამიანს უნდა რომ იგრძნოს. ვიღაცის ეკუთვნოდა სადღაც იყოს, რა თქმა უნდა. აი ხა ამ ცოტა ხნის უკან ვიყავი და მოგზაურობდი ჰოლანდიაში ვიყავი და იქ საუბრობდი ზუსტად თემის საკითხზე. ამ ძალიან სეკულარულ ქვეყანაში ადამიანები ცდილობენ რომ მაგალითად რაღაც კლუბებში გაერთიანდნენ, ფეხბურთის კლუბში იყვნენ, რაღაც წრე არსებობდეს რაღაცის გამო ერთად იყვნენ რომ სადღაც ჩაენაცვლოს ეკლესიაში სიარულის დროს ადამიანებთან ასოცირება და ეს ძალიან კომუნიკაციის მოთხოვნილება. აუცილებლად ჩვენ ვართ ესეთი, რა ქვია, ურთიერთობის ცხოველები, ანუ ის ადამიანი ის ქმნილებები ვართ, ვისაც გვჭირდება ურთიერთობა და ოფისში ურთიერთობა ეს არ არის თემი. ოჯახი და სანათესაოც შეიძლება იყოს თემი, მაგრამ იმ საზოგადოებაში ეს კლანური სისტემებიც არ არსებობს და ძალიან ნაკლები ეს ურთიერთობა და ალბათ რაღაც წილად ნამდვილად ეკლესიამ ესეც შესთავაზა, თუმცა ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ ხო კოლექტიური საზოგადოება ვართ, ჩვენ ბევრი თემები გვაქვს, უბანი გვაქვს, სამეზობლო გვაქვს, სანათესაობა გვაქვს. იმდენ თემს ვუწევთ ანგარიშ ჩვენს გარშემო, რომ არსებობს ამისი. და ეს საბჭოთა ტრადიციაც ერთვება კოლექტიური კოლექტივიზმის, არა, რომელიც არის ჯერ კიდევ ჩვენს კულტურაში. კი, როგორ არ არის, ნამდვილად არის, თუმცა მე ვერ ვიტყვი, რომ ეს მხოლოდ იმ კოლექტივიზმის გადმონაშთია, იმიტომ რომ ჩვენი კულტურა ძალიან ვისი გორი სახარ უნდა გახსოვდეს, შენიანები უნდა გახსოვდეს, ეს მარტო კოლექტივიზაცია. და ესეც მოქმედებს. ესეც ნამდვილად. და ალბათ სწორედ ეს ყველაფერმა ამან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის დამოკიდებულებაზე ეკუმენიზმის მიმართ და იქნება ამაზეც რაც თქვენ იცით, ასე ვთქვათ, ამის შესახებაც ვისაუბროთ. მე გარეცემის შესავალში აღვნიშნე და თქვენს გეტყვით, რომ 90-იან წლებში, 90-იან წლების დასაწყისში მე და ჩემ მეგობრებს ქონდა ესეთი სურვილი, რომ საქართველოში გამართულიყო ეკუმენური ფილმების
საერთაშორისო კინოფესტივალზე. მაშინ არ ქონდა პრობლემა საერთაშორისო, უბრალოდ ვერ შეიცვალა სიტუაცია პოლიტიკური და ამ საშუალება აღარ მოგვეცა და ეს მოდიოდა ეკუმენური კინემატოგრაფისტთა საბჭოს ინიციატივა იყო ევროპიდან, მათ ქვეს რომ თქვენ ხართ ესეთი მულტიკულტურული ასე ვთქვით ერი, რომ ეს მითიც არსებობდა რომ სხვადასხვა რელიგიას ერთად თანამეგობრობს და ნუ ეს მხატვრული სახეც არსებობდა, ნუ ეს გვინდოდა რომ ასე ყოფილიყო, კარგია რომ გვინდოდა. ზოგი მითი კარგია ხოლმე. რამდენადაც შორს არ უნდა იყოს რეალობიდან, ხო? მაგრამ არ განხორციელდა ეს და შემდეგ მოხდა სწორედ ეს ამბავი, რომ საქართველო ქართული მართლმადიდებლური ეკლესია გამოვიდა მსოფლიო საეკლესიო კრებიდან. რადგანაც არა მარტო მწვალებელს, არა მარტო მემრუშეს, სიძველთა და მსგავსი უწესობის მოქმედთა მიითვალავს გველი თავის სამფლობელოში, არამედ იმათაც, ვინც განურჩევლად ეხება ასეთებს და შედის მათთან ურთიერთობაში. რამე თუ უტყუარია სიტყვა, რომელი შეეხოს ფისსა გაშავდეს და რომელი ეზიაროს ამ პარტავანსა, მიემსგავსოს მას. დღეს ყოველ მხრივ გაისმის სიტყვა მშვიდობა, თითქო ყველანი მშვიდობის დასაცავად შემართულან. ეს ისტერიული ხმები უმეტესწილად იმ ადამიანთაგან გაისმის, რომლებიც ან შორს დგანან ჭეშმარიტი ქრისტიანობისაგან, ან და პირიქით აშკარად ემტერებიან ქრისტეს ეკლესიას. სადაც საღმრთო სიმართლე არ არის, იქ არც ნამდვილი მშვიდობა შეიძლება იყოს. მსოფლიო გლობალიზატორების მიზანია ყველა ეროვნული და რელიგიური განსხვავების მოსპობა, კაცობრიობის ხელოვნური ერთიანობის მიღწევა ერთიანი მსოფლიო სახელმწიფოს შექმნის გზით, რომელშიც ყველასათვის საერთო რელიგია ანტიქრისტეს რელიგია იქნება. სწორედ ამას ემსახურება ეკუმენიზმი, ჭეშმარიტების თანამედროვე პირველი მტერი. როგორ მოხდა ეს ხომ არიცით და მიზეზები ხომ არიცით ამას? და ჩვენ ესე გვეუბნებიან ძალიან ხშირად, რომ ვიმეორებთ რუსეთს, რომ ყველაფერს ვაკეთებთ იმასაც, რუსეთის ეკლესია მაგალითად აკეთებს, რუსეთის ეკლესია არ გამოსულა. არ გამოსულა. იქ არის. თუმცა გავლენა ნამდვილად იყო. მოდი, ვიდრე 97 წლის მოვლენებს ვიტყოდი, მოდი პოზიტიური ისტორიით დავიწყებ ეკუმენური კი ბატონო ურთიერთობებისა საქართველოში. საქმე ის არის, რომ ყველასთვის ცნობილი ფაქტი არის, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მწყემსმთავარი ილია მეორე იყო ერთ-ერთი თანაპრეზიდენტი მსოფლიო ეკლესიათა საბჭოსი 78-დან 93 წლამდე. Когда дело касается защиты мира от ядерной угрозы, верующие женщины всё более вовлекаются в активную деятельность на этом благородном поприще. Основная работа конференции проходила в рабочих группах. Здесь её идеи обретали ещё более конкретное содержание. Участники дискуссий обсуждали опасные последствия ядерной войны, разоблачали доктрину ограниченной ядерной войны, вносили практические предложения и программы содействия разоружению, обсудили насущные вопросы продолжения своей миротворческой деятельности. Архиепископ Сухума Абхазский Давид представлял в рабочей группе грузинскую православную церковь. Архитектурные, иконописные традиции и православные обряды уже более полутора тысячелетий свято охраняются этой древней христианской церковью. Святейший католикос-патриарх Илия VI, предстоятель грузинской православной церкви, также был делегатом Всемирной межрелигиозной конференции. Проповедников всех религий помочь верующему человеку разобраться в нравственных проблемах современной обстановки и пробудить в нем чувство ответственности за нее.
მე მისი ქადაგებაც ნაცხოტი მაქვს. ამოვიკითხე გუშინის ამბობს, რომ ქრისტიანობა და თავის თავში ჩაკეტილობა ურთიერთ გამომრიცხავი ცნებებიაო. ქრისტიანისთვის ყოველი ადამიანი რა ეროვნებისა და სარწმუნოებისაც არ უნდა იყოს, იგი მოყვასია და ღვთის წინაშე ვალდებულია უყვარდეს ისო. აი ასეთი ქადაგება. აი ამ პერიოდში, როდესაც აქტიურად ჩართული იყო პატრიარქი მსოფლიო ეკლესიათა საბჭოს საქმეთხოვრებაში 80-91 წლებში არსებობდა ერთი საოცარი პრეცედენტი საქართველოს ისტორიაში, როდესაც მართლმადიდებელ და ბაპტისტურ ეკლესიას შორის არსებობდა ა თეოლოგიური დიალოგი და ბ არსებობდა პრაქტიკაში განხორციელებული ჰარმონიული ურთიერთობა. სამშაბათ დღე სიონში ქადაგებდა ბაპტისტი ღვთისმსახური და გალობდა ბაპტისტური გუნდი. ამას ჰქონდა ძალიან ესეთი კარგი იდეა იდო ამის ქვეშ, რომ შექმნილიყო ამ ორი ეკლესიის ურთიერთობის პრეცედენტი მომხდარიყო, რომ შესაძლებელი ყოფილიყო თანამშრომლობა, რაღაც ერთად ღვთისმსახურების გაწევა და ასე შემდეგ და ეს ამას სამწუხაროდ მხოლოდ ჩვენ მიხსენებთ ხოლმე ბაპტისტური ეკლესია, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად თუ შეიძლება ამ ინფორმაციას. კინოკადრები არსებობს ხო? არ არსებობს სამწუხაროდ არ არსებობს კინოკადრები, არსებობს მხოლოდ თეოლოგიური დიალოგის ოქმები ამ ურთიერთობისა. 80-91 წლებში ხდებოდა ეს ყველაფერი. და რატო გაწყდა? უცნაური რამ იყოს იმ პერიოდში. მართლმადიდებელი ეკლესია გაცლებით უფრო ღია იყო ეკუმენური ურთიერთობისათვის, ვიდრე ბაპტისტური ეკლესია. და მეორე ის იყო, რომ ეს ინიციატივა იყო ერთი ჯგუფისა, საპატრიარქოში და ერთი ჯგუფისა ბაპტისტურ ეკლესიაში და ამას მხარდაჭერა არ ქონდა მთელი ეკლესიებისა ერთი და მეორე მხრიდანაც და სამწუხაროდ დიდხანს არ გაგრძელებულა. თუმცა მე ვთვლი, რომ ეს ისტორია ძალიან ბევრი რამის მეტყველია და კარგი რამის მეტყველია. მეორე საოცარი გამოცდილება ეკუმენური ურთიერთობებისა ეს იყო თანამედროვე ენაზე ბიბლიის თარგმნა. როდესაც ამ თარგმანში მონაწილეობდნენ მართლმადიდებლები, მონაწილეობდა ბაპტისტი მთარგმნელი და ებრაელი მთარგმნელი. ზურაბ კიკნაძე იყო, მალხასონ გულაშვილი იყო და ნისან ბაბალიკაშვილი იყო. ეს ისეთი უპრობლემო და ბუნებრივი რამ იყო ამათი თანამშრომლობა, რომ ამაზე არც არასოდეს არავის პრეტენზია. 80-იანი წლების მეორე ნახევარი, სადღაც 99 წელს უკვე დაიბეჭდა ბიბლია. დიდი წიგნი. დიდი რომ არის, დიდი ბიბლია. იმის მერე რაღაცა ახალი ვერსიები კიდევ უფრო თანამედროვე თარგმანები გაკეთდა, მაგრამ ეს იყო პირველი თანამედროვე ქართულ ენაზე გაკეთებული თარგმანი. ეს იყო ბრიტანეთის ბიბლიური საზოგადოების მხარდაჭერით, ილია მეორის ინიციატივით და აი ამ მეცნიერების თანამშრომლობით შექმნილი საღვთო წერილი ჩვენ თანამედროვე ენაზე და ესეც იყო მე ვთვლი, რომ ეკუმენური თანამშრომლობის საოცარი მაგალითი იყო. და მერე უკვე მოვიდა რელიგიური ნაციონალიზმი, მერე გაჩნდა საშინელი განხეთქილება მოხდა საპატრიარქოში. ჯერჯერობით უცნობია რა გადაწყვეტილებას მიიღებს წმინდა სინოდი, რომელმაც უნდა შეისწავლოს ორი საკითხი. პირველი, რამდენად არის მიზანშეწონილი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წევრობა მსოფლიო საეკლესიო საბჭოში და მეორე, იმ სასულიერო და საერო პირთა ქმედება, რომლებმაც ვარითხეს საქართველოს პატრიარქთან და თითქმის ყველა მართლმადიდებელ ეკლესიასთან ევქარისტიულ კავშირზე. როგორც საქართველოს საპატრიარქოში განგვიმარტეს ევქარისტიული კავშირის გაწყვეტა მართლმადიდებელი ეკლესიის საჭეთპროპელთან, ანუ პატრიარქთან, ეკლესიასთან განხეთქილებას ნიშნავს. ბერძნულად ეს გამოიხატება ტერმინის სქიზმის, ხოლო რუსულად ტერმინით რასკოლ. რასკოლის გაჩენა ეკლესიაში, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა სულიერი სიმტკიცითა და ერთგული მრევლით, ქვეყანას მეტად სულ პერსპექტივას უქადის. ეკლესიას დაეკარგება ერთობა, ერს კი ფაქტიურად წაერთმევა სულიერი ძალა, რომლის გარაშე არარსებობს პროგრესი. ასე რომ საკითხი, რომელიც წმინდა სინოდს უნდა განეხილა, საკმაოდ სერიოზული იყო. ჟურნალისტები მხოლოდ რამდენიმე წუთი დაუშვეს დარბაზში, სადაც მდელთავრებმა გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. ჩვენ დავაფიქსირეთ მომენტი, როდესაც საქართველოს პატრიარქი, მიტროპოლიტები, მთავარეპისკოპოსები და ეპისკოპოსები შესთხოვენ უფალს მისცეს საქართველოს ერთსულოვნება და გაერთიანოს ერი და ეკლესია. სინოდის ხდომა დაიწყო.
ამ დროს დარბაზში მხოლოდ მღვდელმთავრები რჩებიან. ახლა კი რა შეეხება დაპირისპირებას და მის მიზეზებს, ამ წლის ბრწყინვალე შვიდეულში ბეთანიის შიომღვიმისა და დავით გარეჯის მონასტრებში შეწყვიტეს ევქარისტული კავშირი საქართველოს ეკლესიის პატრიარქთან. მოგვიანებით მათ შეუერთდა ზარღვის მონასტრის წინამძღვარი. ამ უკიდურესი ნაბიჯის გადადგმა გვაეძულა მართლმადიდებლური რელიგიური გზნობისათვის სრულიად უცხო სულიერი პროცესების დამკვიდრება საქართველოს ეკლესიაში. ძირითადად საქმე ეხება ეკლესიის სეკულარიზაციას, რომელიც ხორციელდება ახლებურად ინტერპრეტირებული ეკუმენისტური მოძრაობის მეშვეობით. ნათქვამია ბერების მიმართვაში ღია წერილი პატრიარქს და ღია წერილი საქართველოს პარლამენტსა და პრეზიდენტს, რომელიც დილის გაზეთში დაებეჭდა. აღნიშნული გაცხადების ავტორები ბრალდებენ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას მწვალებლობაში, იმიტომ რომ საქართველოს ეკლესია, ისევე როგორც სხვა ავტოკეფალური ეკლესია, არის ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს წევრი. ისე მაინც პოლიტიკას დავაბრალოთ, მოდით. რელიგიური ნაციონალიზმი მოვიდა პოლიტიკიდან. მოვიდა პოლიტიკიდან. პოლიტიკური სიტუაცია იყო ასეთი 90-იანი წლების დასაწყისში. ხო, ალბათ, არ ვიცი. და მნიშვნელოვანი იყო ძალიან ეს იდენტობის პრობლემა ქვეყნისათვის. მოიშალა საბჭოთა კავშირი. მოიშალა საბჭოთა კავშირი და გარკვეული მე ასე მგონი, ასე მინდა ახსნა, არ ვიცი, სხვა მიზეზები, თუმცა რა თქმა უნდა სხვა მიზეზებიც არსებობს, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება სუბიექტური მიზეზებიც არსებობს, რატომაც არა. ანუ ადამიანებს შეიძლება დავაბრალოთ და შეიძლება კონკრეტული ადამიანები, რომლებსაც პერიოდი ეჭირა და შეიძლება და ასეც ყოფილიყო. თუმცა მათი мотиваციაც შეიძლება პოლიტიკური ყოფილიყო. ხო, და მაგრამ 97 წლამდე გრძელდებოდა საქართველოს ყოფნა სოფლიო ეკლესიაში, გრძელდებოდა ნამდვილად, მაგრამ და 97 წელს მოთხოვნა იყო და ესეთი ახსნა არსებობს, რომ ეკლესია დადგა ორი იმის საშიშროების წინაშე, ან უნდა სქიზმა მომხდარიყო და რაღაც ჯგუფი გამოყოფოდა ეკლესიას და ეკლესიამ ეს ერთიანობა არჩია, ვთქვათ, იმ ინტერდენომინაციურ ერთიანობას, თუმცა ამ გადაბიჯით ვერც ეს ერთიანობა ვერ შეინარჩუნა და ის ჯგუფი, რომელიც ამას აპროტესტებდა, მაინც მოხდა მათი გამოყოფა ეკლესიიდან. ასე რომ ეს ნაბიჯი გადაიდგა. არიან ადამიანები, რომლებიც ლაპარაკობენ რუსეთის ზეგავლენაზეც საქართველოს. კი, ეს გამიგია, მაგრამ აი როგორ რას ნიშნავს რუსეთის ზეგავლენა? თვითონ რუსეთი დარჩა და საქართველო გამოიყვანა. ხო, აი არ ვიცი, მე სიმართლე გითხრათ, ამის იმიტომ რომ მე მესმის რატო ამბობენ, იმიტომ რომ ეკუმენიზმის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, მებრძოლთა მთელი არმია სწორედ რუსეთში არის. ოცაში მე რა ტექსტებიც წამი. თვითონ სჭირდებათ ალბათ იქ ყოფნა და არიან, არ ვიცი, მაგრამ ეს წიგნები, მასალები, რომლებიც საქართველოში შემოდის და რომელიც საქართველოში ითარგმნება და რომელთაც საზრდოობს ქართული მართლმადიდებელი მრევლი, არის სრულიად ამის ამას ადასტურებს, რომ სწორედ ეს არის ნაციონალისტური და შავრაზმული. ზუსტად, რომელსაც ხატავს ევროპას და ყველაფერს, რაც ევროპული წარმონაქმნია, მათ შორის ამ ეკუმენურ ურთიერთობებს, რომ ეს არის სატანური, ეს არის ანტიქრისტიანული, ანტიქრისტესათვის ბილიკის გამზადების მცდელობები და ასე შემდეგ. Присутствовал и Эльо Тоаф, главный раввин центральной синагоги в Риме, которую папа посетил несколькими месяцами раньше. Были представители почти всех христианских исповеданий, Всемирный совет церквей, несториане, антихалкидонцы, монофизиты, копты, армяне, малабарцы, римокатолики, старокатолики, англикане, лютеране. К несчастью, на этом общерелигиозном сборище было отделено
видное место для православных экуменистов, которые даже активно и решительно участвовали в устроении его. Прибыли представители православных церквей Финляндии и Чехословакии, патриархатов болгарского, румынского, грузинского, московского, янтиохийского. Магав титон русетчи цхоариан экуменистеб, хоариан екуменური მოძრაობაც მართლმადიდებელი, ანუ წრელია ძალიან. რუსეთი ძალიან დიდია. მაგრამ ჩვენთან გამოდის რომ შემოდის უფრო აი ეს ნაწილი, ხო, ასეთი ლიტერატურა. ხო, ის ვინც პროგრესული ფრთარის არც თუ ისეთი ძლიერია, რომ მათი თან მიმღეობა, ჩვენი ადგილობრივი მიმღეობა მათ მიმართ ძალიან ნაკლებია და უფრო მიმღებლები არიან იმ გაბატონებული აზრისა, რაც რუსეთში არსებობს და შესაბამისად. კიდევ აი თუ კი რა ქვია, ახლა ბაპტისტური ეკლესიის ჭრილიდან შევხედავთ ამ ყველაფერს. მაგალითად ამ ურთიერთობის ძალიან დიდი წინა ეკუმენურ ურთიერთობად დიდ სიკეთეთ არაღი ქვავს მაგალითად რუსეთის ბაპტისტური ეკლესიაც. და ერთ-ერთი ბრალდება, რომელსაც ქართულ ბაპტისტურ ეკლესიას უყენებს, რომ ჩვენ რაღაცნაირად გადავცელდით იმ რელსებს, რომელსაც ბაპტისტური ეკლესია ზოგადად მსოფლიო ბაპტისტური ეკლესია დგას, არის ერთ-ერთი ის არის, რომ ჩვენ ღია ვართ ეკუმენური ურთიერთობებისათვის. ამდენად ეს არ ვიცი რამდენად არის ეს მხოლოდ რუსული მართლმადიდებელი ეკლესიის პრობლემა, ან რამდენად არის რუსული საპატრიარქოს პრობლემა. ასეთი განწყობა არსებობს მაგალითად ბაპტისტურ ეკლესიაშიც და სავარაუდოდ ისევ თქვენ ვერსიას თუ დაუბრუნდებით, რომ პოლიტიკა ახდენს ამ შემთხვევაში გავლენას რელიგიაზე და ეკლესიისა და სახელმწიფოს გამიჯვნა მარტო ის არ არის, რომ ფულს არ აიღებ სახელმწიფოსგან, ან რაღაცნაირად სამინისტრო არ იქნები რომელიმე. აი ეს არის ზუსტად გამიჯვნა, როდესაც შეგიძლია რომ დამოუკიდებლად თქვა რაღაც, გააჟღერო და არ იყო უნისონში იმასთან, რასაც იმპერატორი ამბობს, რასაც პრეზიდენტი ამბობს და რასაც. და სხვათა შორის მაშინ ესე გამოდის, რომ ვატიკანიც იმართლებს ხოლმე თავს, რომ პოლიტიკასგან გარიყული იყო ფაშიზმის დროს და ნუ არ ჩარეულა ამიტომ იმაში, რაც ყოფილა. და ყოველთვის არ უნდა ჩაერიოს თქვენი აზრით პოლიტიკურ პროცესებში. მე მგონია, რომ ჩვენი ეკლესიის და მე ღრმად მწამს, რომ ჩვენ გქონდა ერთხელ საუბარი სეკულარიზაციაზე და დესეკულარიზაციაზე და ჩემთვის ყველაზე მისაღები ვარიანტი ეს არის, როდესაც რელიგია დგას სახელმწიფოსთან კრიტიკულ სოლიდარობაში. ანუ არ არის მასთან ჯვარდაწერილი და ჩახუტებული, მაგრამ ხმას იმაღლებს ყოველთვის, როცა საჭიროა. როდესაც ეკლესია არის, ხანდახან ეკლესია უნდა იყოს ივანე ნათლისმცემელივით, უნდა დარბოდეს ტანსაცმელ შემოგლეჯილი და ისეთ რამებს უნდა ამბობდეს, რაც არ ესიამოვნება მამანთა და მამანთა ყურს. შეიძლება ამის გულისთვის თავიც მოგკვეთონ, მაგრამ თუ კი ჭეშმარიტად და წინასწარმეტყველი სიტყვა უნდა იყოს ეკლესია, უნდა იყოს ივანე ნათლისმცემელი, როცა საჭირო არის. უინანიეთ, ვინაიდან მოახლოვდათ სათასასუფეველი, რადგან ეს არის მისთვისაც ითქვა ესაია წინასწარმეტყველის მიერ ხმა უდაბნოში ღაღადებლისა, გამზადეთ გზა უფლისა, გასწორეთ მისი ბილიკნი, იქედნეს ნაშიერნო. Razza di vipere! Chi va insegnato a sfuggire all'ira imminente? ვინ გასწავლათ გაექეცითო მომავალ რისხვას, მაშ გამოიღეთ ნაყოფი ღირსი სინანულისა. გონიათ რომ შეგიძლიათ უთხრათ თქვენს თავს მამად გვიზისო აბრაამი, რადგანაც გეუბნებით თქვენ ღმერცხელე წიფება თვითამ ქვათაგანაც აღუდგინოს ზენი აბრაამს, ვინაიდან აც უკვე ცული ხეების ფესვთან დევს. ყოველი ხე, რომელიც არ გამოიღებს კეთილ ნაყოფს, მოიჭრება და ცეცხლს მიეცემა. Io
vi battezzo nell'acqua a penitenza. Მეცხრით გნათლავთ რომ მოინანიოთ, ხოლო ჩემს შემდეგ მომავალი ჩემზე უძლიერესია. Lui io non sono neppure degno di allacciare i calzari. Egli vi battezzerà in spirito santo. ვისი ხმის არებასაც არავარ ღირსი და ის მოგნათლავთ სული წმინდითა და ცეცხლით. მას ხელთუპყრია თვისი არნადი და გაწმენდს თავის კალოს და შეინახავს ხორბალს ბეღელში. Holo bzes missems ushrets tsats. In un fuoco inestinguibile. ამდენად პოლიტიკაში ჩაურევლობის მიზეზით გავამართლოთ ის, რომ არ არის აქ ლაპარაკი მარტო კათოლიკურ ეკლესიაზე. მე ვთქვი, არავის არ გამოუღია, ლუთერულ ეკლესიას არ ამოუღია ხმა, ბაპტისტურ ეკლესიას არ ამოუღია ხმა, არავის არ ამოუღია ხმა მაღალი სიტყვა არ უთქავს და უყურებდა ამ ორი მონსტრის ჭიდილს მეორე მსოფლიო ომის დროს და ფიქრობდა, დასავლეთი ფიქრობდა, რომ ალბათ ეს უკეთესი მონსტრია ვიდრე წითელი მონსტრი და ამიტომ ხმას არ იღებდნენ და ამას შეეწილა მილიონობით ადამიანი. ყველაზე დიდი მარცხი ეს იყო. ვინმეს მხარეს კი არ უნდა დამდგარიყო ეკლესია, უნდა ქცეულიყო იოანე ნათლისმცემლად. და თქვათ საქართველოსში სხვა კონფესიების მიმართ დამოკიდებულება ამ შემთხვევაში პროტესტანტული ეკლესიის და ბაპტისტურის, თქვათ კათოლიკური ეკლესიების პრობლემა რო იყო მოგეხსენებათ ამ კათოლიკური ეკლესიებთან დაკავშირებით, თქვენი ეკლესია გამოხატავს ხოლმე ყოველთვის პოზიციას, თავის პოზიციას პრობლემაზე აბაკალებს, ჩამურთმევის პრობლემა განსაკუთრებით, ან თქვათ აი ანში მუსულმანების ლოცვის წინააღმდეგ, აი როდესაც რაღაც პრობლემა არის სერიოზული ტოლერანტობის საზოგადოების. ჩვენი ეკლესია ყოველთვის გამოხატავს თავის პოზიციას. სა შესაძლო გზებით რითაც შეუძლია ეს პოზიცია სადმე დააფიქსიროს. ამერაც ისმეთ, იცი? ბიჭებო, რით არის ბოლომდე, შენ ბოლომდე არის? დაწყნარდით, რატომ გინდა ხომ რა დამაჩობა? შენი ხარ, ბოლო ბოლო რა გინდა? თქვენ გინდათ რომ ჩვენ ქართველი მუსლიმები არიო, თქვენ გინდათ ხო? ვინ გიქრათ რომ ალიროცოთ რა? ილოცეთ, სადაც გაგიხარდეთ, საიდანც მომძანდით, იკილოცეთ, არავინ არ გიქნით ლოცვაში. ძალაუფლება თქვენც აქვს, ხომ? მაგრამ ამ ფესვებზე, ამ ქრისტიანების ფესვებზე, ამ გურიაში, აქ თქვენ მეჩეთს ვერ ააშენებთ. არავაში. არააშენებთ. ლოცვას, არავაში. ლოცვას, ასე. მაშინაც დემონსტრაციულად, ჩემო მეგობარო, მე თქვენ ქრისტიანები მიყარხართ, თქვენ ქართველები ხართ, ჩვენი შვილები ხართ. ქართველებია, ერთად ერთ მეგზეზია, ერთ ლუკმას, ერთ ფუნთუშას იყოფენ და ჩვენ უფლება არ გვაქვს სხვა, ასე უნდა მოვიქცეთ. გასაგებია, სადაც გინდათ, აი იქ, სადაც მეჩეთია, სადაც ქვენეული ფესვებია, გიშლით ვინმე ლოცვას? ხომ არ გიშლით? აბა რა გინდა? ჩვენ ხუროში ეკლესიის გაკეთება დაუშალეთ ვინმეს? ვერ დაუშალეთ, რა გინდა? ქართველი მუსლიმანი ვიმართველი ხართ? ქართველი მუსლიმანი ვიმართველი ხართ? ქართველი ხართ? ქართველი. ბოდიში. ხო, ხულა შენიელა. კიდე გადა. დიბატო. ხო. ამიტომ გამიშულა. ის ოჯახში, ის ოჯახში, ლოცვა, ქურაში ერთი დღე, ერთად არ ვიცი, ოჯახში, სახლი, არ გაგფაცხობ ცდაური, ოჯახში, ჩემი სახლია, ჩემი საქართველო, კი, ჩემი საქართველო, სახლი, საცხოვრო, ადა, ნაჩხუშ რაიონში ცხოვრობ, საცხოვრო, ნაჩხუში ნათესავები, ბიჭი, ცდაური, საერთო, ცდაური, ბიჭი ნათესავები მყავს, მე ვარ ხულელი და ვარ ქართველი, ჩემ ხალხს ეს ახსნა. აი მაგალითად, როდესაც ლაპარაკი იყო ტაძრების პრობლემაზე, კათოლიკური ეკლესიისა და სომხური სამოციქულო ეკლესიის ტაძრების პრობლემაზე, ჩვენ ვიყავით მათ გვერდით სტატუსის სთან დაკავშირებით პროცესები მიმდინარეობდა. ეკლესიოლოგიურად და თეოლოგიურად ბაპტისტურ ეკლესიას ეს ძალიან ნაკლებად აღელვებს. პოლიტიკური სტატუსი ეკლესიისა ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენი ეკლესია
ერთ-ერთი მთავარი, რასაც ამბობს, ეს არის ეკლესია და სახელმწიფო არის გამიჯნული. და მე რა მემქვია რა ფორმას მომაწერს, ჩემთვის ნაკლებად მნიშვნელოვანი. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იყო ძალიან მაღალი სოლიდარობის გრძნობა, რომ ამ ბრძოლაში მარტოები არ უნდა დარჩენილიყვნენ ის ადამიანები, ის ეკლესიები, ის თემები, რომელსაც ეს სტკიოდა და მათ გვერდით ვიდექით, იმიტომ რომ ვთვლიდით, რომ ამითი ძალიან დიდი ქრისტიანული ფასეულობის გვერდით ვიდექით, ეს იყო თანასწორობა. ამდენად ყოველთვის, როდესაც ნიგვზიანის დროსაც გამოხატეთ ჩვენი პოზიცია, სომხური ეკლესიის პრობლემების დროსაც გამოხატეთ ჩვენი პოზიცია, კათოლიკური ეკლესიების პრობლემების დროსაც გამოხატეთ ჩვენი პოზიცია და ჩვენ გვჯერა, რომ სწორედ ეს არის ეკუმენიზმის ფასეულობა. ის კი არა, რომ ოდესღაც შეიძლება მე ჩემ ეკლესიაში სომხურ წესზე იქნება წირვა, ან კათოლიკურ წესზე იქნება, ან მართლა. ამის არ გეშინია. ამისი არ გეშინია. პირიქით, ჩვენი ლიტურგია არის ძალიან ჭრელი და ძალიან მრავალფეროვანი. ჩვენ ჩვენს ეკლესიაში რომ შემოხვალთ და წირვას დაესწრებით, ნახავთ, რომ მაგალითად შეიძლება მიამგვანოთ, უი, აი ეს მაგალითად ბიბლიის კითხვის ეს ფორმა შეიძლება გავდეს ანგლიკანურ ფორმას, ან აი ეს საგალობლების ეს გავდეს მართლმადიდებელ ფორმას. ამდენად ჩვენ აი ეს მრავალფეროვნების შეწყნარება მოვახდინეთ ჩვენს ეკლესიაში და აი ამ ფორმ აი ეს არის ეკუმენიზმი, რომელსაც გვჯერა და გვწამს, რომ ეს არის საოცარი გამოხატულება ქრისტიანულ. და საინტერესოა იგივე სოფლიო საეკლესიო საბჭოშიც დისკუსიები არ მიმდინარეობს, სერიოზული დისკუსიები, რაღაც საკითხები როცა ვერ გადაწყვეტენ მაგალითად, ხო? ლოცვის ფორმა, არ ვიცი, მაპატიეთ შეიძლება ძალიან კარგად ვერ გკოვი ამ ნიუანსებში, მაგრამ რაღაც ფორმალური რიტუალების დონეზე საკითხები სოფლიო ეკლესიათა საბჭოს დონეზე არ წყდება. ეს არის ძალიან სხვანაირი ფორმის ერთიანობა, ეს არის სოციალურ პრობლემებზე, მშვიდობაზე, ადამიანის უფლებებზე და სხვადასხვა საკითხებზე თანამშრომლობენ ამ შემთხვევაში სოფლიო ეკლესიათა საბჭოში, მაგრამ არსებობს სხვადასხვა დონის თეოლოგიური დიალოგები. მაგალითად, არსებობს თეოლოგიური დიალოგი, რომელიც თანხმება, რომელიც მაგალითად არსებობს ანგლიკანურ ეკლესიასა და ჩრდილოეთ ევროპაში არსებულ პროტესტანტული ეკლესიებს შორის, მათ შორის არიან ლუთერელები და რამოდენიმე ადგილობრივი ბაპტისტური ეკლესიაც არის ამაში გაერთიანებული, სადაც ლაპარაკია ლიტურგიურ ერთიანობაზე. ოღონდაც აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ისევ ორგანიზაციულად ვიღაცა საერთო იმას ავირჩევთ, ვიღაცა აირჩევენ და ეს ეყოლებათ თავიანთი პაპი. არამედ ლაპარაკია იმაზე, რომ თუ კი რაღაცა რეგიონში არ აყავს ანგლიკანურ ეკლესიას ღვთისმსახური და იქ საჭირო არის მაგალითად ანგლიკანი ოჯახის დაქორწინება, ან ღვთისმსახურების გადახდა, მაშინ ლუთერელ მღვდელს აქვს იმისი უფლება, რომ ეს ღვთისმსახურება, ეს საიდუმლოება აღასრულოს. აი ასეთ თანამშრომლობაზეა ლაპარაკი, აი ამ თეოლოგიურ დიალოგების დონეზეც. ამ ეტაპზე ქართული ბაპტისტური ეკლესია არის თეოლოგიურ დიალოგში ანგლიკანურ ეკლესიასთან. მაშინ მე გავრცელებ ახმები, რომ ჯერ მანამდე ამბობდნენ, რომ ქართული ბაპტისტები მართლმადიდებლებთან შეერთებას აპირებენ, არც არავინ გვეპატიჟებოდა და არც არავინ საერთოდ მივდიოდით. მერე აი ეხლა ნამდვილად ანგლიკანებს უნდა შეუერთდნენ, იმიტომ რომ რატომღაც მეგობრობა არ ნიშნავს ბატონყმურ დამოკიდებულებას, რომ ვიღაც ვიღაცის ის გახდება ვასალი ან იმის ერთიანობაში შევა. ეს არის მერე რა, რომ პატარა ეკლესია ვარ და ანგლიკანური ეკლესია არის ვებერთელა. აი ეს მის მათთვისაც ძვირფასია, რომ დაადასტურონ, რომ აი ამ პატარა ბაპტისტურ ეკლესიასთან ჩვენ გვაქვს თანასწორი ურთიერთობა. კანადის ევანგელისტურ ლუთერანული ეკლესიისა და კანადის ანგლიკანური ეკლესიის კავშირის დღესასწაული. ისინი ერთად აღავლენენ ღმერთისადმი თაყვანისცემას, უზიარებენ ერთმანეთს მრევლს. მისიის საკითხი არის ის, რაზეც ფიქრიც მახარებს, ასევე ის, თუ როგორ შეიძლება ვითანამშრომლოთ და ვიმუშაოთ ერთად ღმერთის მისიის შესასრულებლად. და იქნება ასე დავასრულოთ დასაწყისით, სწორედ ასეთ იყო ჩვენი გადაცემა, ჩვენ მრავალფეროვნებაზე ვლაპარაკობდით და ერთი განსხვავებაზე, ერთიანობასა და ერთნაირობას შორის. ეს ფილოსოფიური საკითხი არის.
და მე მესმის რომ ადამიანებს უჭირთ ხოლმე ძალიან ხშირად ამ ნიუანსის ჩავლება თუ რა განსხვავება ერთიანობასა და ერთნაირობას შორის, მაგრამ იქნებ ამით დავამთავროთ უფრო სწორედ თქვენ ამ შემთხვევაში როგორც ეპისკოპოსი რას ეტყოდით მრევლს, აი როგორ აუხსნით ამ განსხვავებას, თუნდაც სახარების ტექსტიდან გამომდინარე არც. მრავალფეროვნება, რომ ღვთისგან მოწონებული რამ არის, ეს იმაშიც ჩანს, რომ გაიხედები უბრალოდ ბუნებაში. არ არსებობს ერთნაირი არაფერი, ერთნაირი ფოთოლი, ერთნაირი ხე და ასე შემდეგ, ხო? ეს მრავალფეროვნებით ტკბობა მარტო ბუნების დონეზე შეგიძლია, რომ მიხვდე, რომ ღმერთისათვის ყველა ფერი, ყველა ფორმა, ყველა ინდივიდი რამდენად მნიშვნელოვანია. და როდესაც ღვთის სახელი გახდა ჯგუფის საკუთრება, პირველი რის გამოც იესოს ჩამოსვლა გახდა საჭირო, ეს რომ იესო ჩამოვიდა, თქვა რომ მე არა ვარ აი ამ ერის, არამედ შენი მხსნელი ვარ, ინდივიდუალურად ჩემთვის მნიშვნელობარი ხარ, შენ ადამიანო, შენ რუსუდან, შენ პეტრე, შენ გოგი, როგორიც ხარ, რა მუსიკას უსმენ, რა ფილმებს უყურებ და ასე შემდეგ. ანუ ღმერთისათვის თითოეული ჩვენთაგანი ვართ ისეთებად ძვირფასები, როგორებიცა ვართ. და ამის მაგალითები იესოს აუარება მოყავს, როდესაც გეუბნება, ვინ არის მოყვასი შენი? მოყვასი ის კი არ არის შენი რჯულისა, შენი მოდგმისა, სამარიტელი, რომელიც სალანძღავი, რომელსაც არც უნდა შეხებოდა ის კაცი გონებაზე რომ ყოფილიყო, როდესაც სამარიტელმა ის ვირზე შესვა და სასტუმროში წაიღო, შეიძლება არც ზდომებოდა, იმიტომ რომ ის იერუსალიმიდან მოდიოდა და გაუწმინდურებას ნიშნავდა იმისთვის სამარიტელთან შეხება, მაგრამ აი ეს მრავალფერა, ეს განსხვავებულობის ერთად ყოფნა არის უფლისათვის ძალიან მნიშვნელოვანი. კეთილი. მოდით ასე დავამთავროთ მაშინ ჩვენი გადაცემა. დიდი მადლობა ქალბატონ რუსუდანს. რუსუდან გოცერიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ ეკუმენიზმზე საუბრობდით. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დავიწყეთ საუბარი ეკუმენიზმზე, ძალიან კარგი იქნება, თუ სხვა კონფესიის წარმომადგენლებიც მოვლენ ჩვენთან სტუდიაში და თავიანთ პოზიციას გამოხატავენ და ცოტა ხანში ჩვენი გადაცემა გაგრძელდება.